მოვიდა ჩვენთან. მოგესალმებით ხატია, მადლობა იმისთვის, რომ გვითხოვთ დროს და იღებ გადაცემაში მონაწილეობას. მოდი, პირველ რიგში, აი რა სახელი შეგვიძლია დავარქვათ იმ პროცესს, რასაც ვუყურებთ დილიდან პარლამენტში, რაც ხდება შიგნით და რაც ხდება გარეთ, ანუ რის ფონზეც ხდება რეალურად ყოველაშვილის არჩევა. Იცით რა, მე ამ კადრებს ხარ მინახავს ტელევიზიით, იმიტომ რომ აქციაზე არ არის ამის შესაძლებლობა, სურათები, რომელიც არის და ვწოდება სოციალურ ქსელში, მას როგორ აძლევენ. ხო, იცით, ჩემთვის არის რაღაცნაირად საცოდაობის, რეჟიმის საცოდაობის და რეჟიმის ფორმების კიდევ ერთი გამოსახულება, ხო? ანუ რა იყო რაღაც მაგიდები დადგეს, დახურულ კარს მიღმა. და როდესაც ქვეყნის სუვერენიტეტის და ხალხის ნების მთავარი წყარო, რაშიც აისახება ეს არის არჩევნები, ეს ყველაფერი გააუქმეს და ამ დახურულ კარს მიღმა ირჩევენ ადამიანს, რომელსაც არ ყავს კონკურენტი და რომელიც არის ყველანაირი პოლიტიკური, თქვა, პრიზმის ფსკერზე, განათლებით იქნება ეს თუ თავისი ანტიდასავლური განცხადებებით, იმიტომ რომ გამოხატულად ძალიან ანტიმედასავლეთე იყო ყოველთვის ეს ადამიანი და გამორჩეული თავისი აგრესიით და ფიზიკური ძალადობით საქართველოს პარლამენტში და ასევე მისი ცნობილი სიტყვები მე სულ მახსენდება, მე რომ მითხრა, რომ არ ჭირდება სამშობლოს ღალას წიგნების კითხვა. ნამდვილად ესეა, წიგნების კითხვა სამშობლოს ღალას არ ჭირდება, ისე შეიძლება უღალატო, რომ წიგნი არ წაიკითხო და ზუსტად ამისი სიმბოლო გახდა, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი არის არაფერი საერთო ამას საქართველოს სახელმწიფოსთან არ აქვს. ეს არის ერთი კაცის პრორუსული რეჟიმის მთავარი მართველის ივანიშვილის გამოხატულება, მისი ნების გამოხატულება ორი ძირითადი მიზნისთვის. ანუ პირველი მიზანი მისი ეს იყო საბოლოოდ გაეუქმებინა, დაეცინა და ყველანაირი შეურაცხყოფა რაც კი შეიძლება იყოს რაღაც წარმოსახვაში, საზოგადოებრივ წარმოსახვაში, მიეყენებინა პრეზიდენტის ინსტიტუტისთვის, იმიტომ რომ მას ძულს პრეზიდენტობის ინსტიტუტი, პირდაპირი დემოკრატიული წესით არჩეული ყველა ადამიანი და სრულიად ანტიპოდი დააყენა ყველა იმ პრეზიდენტების, რომელიც ჩვენ ყავდა აქამდე, ხო? აი რომ დავიწყოთ თქვა ზიად გამსახურდია იყო საქართველოს პარლამენტში, ხო? აი ეს ყველა სურათი ცნობილი, ყველას ძალიან ახსოვს. ამიტომ ეს არის ერთი მისი ძალიან მნიშვნელოვანი, ვთქვათ, შინაგანი ეს პარანოიდალური გამოხატულება, ყველა მისი ემოციის, რაც არის მცირე ადამიანის ემოცია. და მეორე ეს არის ძალიან ცნობიერად გადაწყვეტილად ამ ადამიანისთვის, ვთქვათ, რაღაც ამ არალეგიტიმური მანდატის ჩაბარება. რატომ? იმიტომ რომ მას ჭირდება ესეთი ადამიანი მათ შორის სიმბოლური ჟესტებისთვის, თუნდაც რუსეთის მიმართ. და ეს სიმბოლური ჟესტი რა შეიძლება იყოს? აი მაგალითად გააგზავნოს ყაველაშვილი და ხელი ჩამოართმევინოს რუსებს. იმიტომ სიმბოლური, თქვა, დატვირთვა ზუსტად ჩვენს ცნობიერებაში ძალიან დიდ მნიშვნელობას იმსახურებს. ანუ მაგალითად როგორც იყო გავრილოვის ჩამოსვლა საქართველოში და პარლამენტში და წამოჯდომა, ასე ვთქვათ, სპიკერის სავარძელში. ეს ძალიან სიმბოლური იყო. აი მაგალითად 3+3 ფორმატში, არა როგორც წევრის, მაგრამ რაღაცა სიმბოლური გაგზავნა, ხელის ჩამორთმევა, ანუ მას ჭირდებოდა ადამიანი, რომელიც ყველაფერს გააკეთებს სწორედ აი ამ მისი პერსონალური ლეგიტიმაციის ფარგლებში, რომ მას პერსონალურ საქართველოს მოქალაქეებს ლეგიტიმაცია არ ექნება. ეს ერთი, ანუ ეს ორი ძალიან მნიშვნელოვნად გამოხატული დამოკიდებულება, რაც არის თვალში მოსახვედრი. მესამე, ანუ და ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ყავს რუსული რეჟიმი და რუსული რეჟიმის, რომელმაც გამოავლინა საკუთარი თავი განსაკუთრებით აი ამ ბოლო ორი კვირის განმავლობაში, ის სისასტიკე, რომელიც ჩვენ მიხილეთ, საქართველოს მოქალაქეების ახალგაზრდების წამება პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ორგანიზებული ძალადობა, დაკავებულ ადამიანზე ძალადობა, ფსიქოლოგიური ზემოქმედება, ღირსება შემლახავი ზემოქმედება, თუ ძალადობა, რომ მას ტკივილი მიადგეს თუნდაც ფიზიკური, ეს ჩვენს კანონმდებლობაში გარდაიქმნება როგორც და ფორმულა როგორც წამების. ამიტომ ეს წამება, რომელიც ჩვენ ვიხილეთ და მათ შორის ადამიანების ნაგვემი, ნაწამები ადამიანების ციხეში ჩაყრა
დღესაც ხარშოს რომ მოვდიოდი თქვენთან, თორსტები პარტია გახარია საქართველოსთვის განცხადება ვნახე რომ ჩვენი აქტივისტი დაიჭირესო და ციხე ჩააგდეს ციხეში და ნეკნები ქონდა გადათეთრი. აი ეხა ბოლო ინფორმაცია. გუშინდელი შემზარავი ინფორმაცია გუშინწინდელი, რატომ დააკავეს დეკანი, პროფესორი და ვთქვათ 4 ადამიანი, იმიტომ რომ რომელიღაცა კოცმა ლექტორმა მიუგზავნა მისი მაღალჩინოსანი ქმარი ზონდერებთან ერთად და დაიცვა დეკანმა ეს ბავშვები, ხო? ანუ მსახიობების, არ ვიცი, პიანისტების, ყველა ადამიანის ციხეში ჩაყრა, ეს ხო არის რეჟიმის მიზანმიმართული გამოკვეთების სახე? გარდასახვა არა, გამოკვეთილად უკვე საბოლოოდ გამოვლინება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ ყველაფრის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბიძინა ივანიშვილს, რაც ყველაზე ძალიან აწუხებს, მისი ლეგიტიმაცია, რომ არ შედგა საერთაშორისო ასპარეზზე, ეს ყველანაირად შიგნით საზოგადოებას უმტკიცოს, რომ მე ამ ლეგიტიმაციას ვაკეთებ. თუნდაც ნაძვისხის ანთები. კი, აი ეს მინდა სწორედ ხატია კითხვა, დღეს ხო შეიძლება დინარაძეც ამბობდა, რაღაცა მაკრონის ვიდეო მიმართვას გამოეხმაურა, რომ აი ვის ჭირდება მაკრონის ლეგიტიმაცია, მთავარი არის ქართველი ხალხის ამომრჩეველი, რომელმაც ჩვენ ხმა მოგცა და ასე შემდეგ. ხო, აი რატომ წარმოადგენს ეს პრობლემას, ეს მინდა რომ კიდევ ერთხელ ახსნათ, ის რომ არავინ არ აღიარებს რეალურად არც მათ ჩატარებულ არჩევნებს და დიდი ალბათობით არც მათ არჩეულ აი პრეზიდენტს, ხო, მიხეილ ყაველაშვილს. იცით, პოლიტიკური კლაუსტროფობია, რომელიც ახლა ივანიშვილს ემართება, ყველა რეჟიმის ზღვარზე მდგომი რეჟიმის რაღაც თავარი გამაპირობებელია, ხო? ანუ რას ნიშნავს ეს კრიზისული კლაუსტროფობია? ანუ შიგნით ძალიან დიდი ნაწილი მოქალაქეების არ აღიარებს არჩევნების შედეგებს. რეჟიმმა გამოავლინა უკიდურესად უმძიმესი ფორმულა საკუთარი ფუნქციონირების, ეს არის წამება, არაადამიანური მოპყრობა და საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია მას არ აქვს. ამიტომ ბიძინა ივანიშვილი საერთოდ არანაირი ფიგურა არ ხდება გარდა იმ საკუთარი მსახურებისა და პროქსებისა, რომელიც მას ახლა ყავს საქართველოს პარლამენტში შეყრილი, ხო? მაგრამ არ დაგვაუწყდეს ასევე, რომ ნებისმიერი რეჟიმის მართველის თავარი, ასე ვთქვათ, მახასიათებელი რა არის, რომ ის არაფრად არ აგდებს ამ საკუთარ მსახურებს და პროქსებს და მონებს, რომელმაც ყველაფერი შეიძლება გაუმართლონ და ყველაფერზე შეიძლება წავიდნენ. ეს იციან მათ, ეს იციც მან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ საერთაშორისო ლეგიტიმაცია არ ჭირდებათ, მაშინ რატო ესაუბრება ივანიშვილი მაკროს? მაშინ რატო მიდის, რატო იღებს, ვთქვათ, თვეების წინ გამოგზავნილ მოწევას არალეგიტიმური პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე, გუშინ თქვენ იმით, რომ პოლონელებმა ჩაუხსნეს ეს მოწევა და დღესაც გააუცელეს განცხადება. მე არ ვიცი საერთოდ ვინ არის ეს ადამიანი, არც ვიცოდი მისი სახელი და გვარი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რატომ იღებს, მაშინ რატომ მონაწილეობენ ისაც საპარლამენტო ასამბლეებში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ევროკავშირის ინტეგრაციას ემსახურება. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს ჭირდება საერთაშორისო ლეგიტიმაცია იმისთვის, რომ მან საკუთარი კეთილდღეობა აქ გაიმაგროს და ეს უცბად აღმოჩნდა საბოლოო ვაკუუმში. ამიტომ საბოლოო ეს კლაუსტროფობია, რაც მათ ემართებათ, ეს ნიშნავს იმას, რომ შიგნით გარეთ სრულად იზოლაციაში მოქცეული რეჟიმი, ის სიმბოლო ახლა, რასაც მე რაღაცა პარლამენტში ჩვენ ხედავთ, ახლა რაღაცა ფოჩებიანი მაგიდები რო დადგეს და ამ ფოჩებიან მაგიდებზე ყუთები რო დაამაგრეს და ხალხი დასვეს და შემდეგ ამ ფოჩების უკან რო რაღაცეებს რო აძლევენ ხმას, ახლა წარმოუდგენელია, აბსურდი. ესეთი ფილმია, თქვენ იცით, დურაკოვო კერთაძის ფილმია, რომელსაც ასახავს რუსეთში არსებულ რეალობას, ხო, ერთი სოფლის მაგალითზე. აი ეს უნდა რომ თქვა კოპი-პეისტით გამოიტანო საქართველოში, ამას გვაყურებინებს. მაგრამ სინამდვილეში აქ ხო ყაველაშვილის დიპლომი არ არის თავარი პრობლემა. აქ თავარი პრობლემა არის რეჟიმის დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ. ამიტომ ლეგიტიმაცია მას რა თქმა უნდა სჭირდება. სჭირდება იმ კონტექსტში, რომ თუნდაც საკუთარი ფინანსური უზრუნველყოფა მოიწყოს აქ. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, უმძიმეს ეკონომიკური კრიზისია. საქართველოში აღარ შემოდის ტურისტი. ის ტურისტები, რომლებიც დადიოდნენ რუსთავაზე, ჩაყარეს ციხეებში, ცემეს. ბრიტანელი ტურისტი, რომელიც აქ იყო და აქ სახლიდან, რაღაც ბარიდან მიდიოდა საქართველოში თავის სახლში, თავის უფლების მოედანზე, დააკავეს, ცემეს საშინლად და 10 დღე ამყოფეს იზოლატორში. და ამის შემდეგ დეპორტაციით ემუქრებოდნენ, სხვა შორის ძალიან ბევრი ადამიანის, ვინც უცხოელის, ვინც პროტესტზე დადის, ძალიან ბევრი ადამიანის დეპორტაციას აპირებენ. ისევე როგორც ბელორუსებს გამოქცეულს ლუკაშენკოს რეჟიმიდან არაძლევენ საბუთებს. მე შემდეგ აი ამ ყველაფრის ფონზე, რა თქმა უნდა, ინფლაცია, რა თქმა უნდა, ლარის გაუფასურება ძალიან სერიოზული პრობლემა თვითონ მოქალაქეებისგან რაც შეხვდა,
ამიტომ ახლა უკვე ცრავთ ბიძინა ივანიშვილი არალეგიტიმური, არ არის საყრდენი არავისთვის, ისევე როგორც ვთქვათ პუტინი შეელია ასადს ძალიან მალე, იგი მას არ აინტერესებს არალეგიტიმური წყარო რაც არ უნდა რუსეთზე იყოს დამოკიდებული. ამიტომ ეს იცის ივანიშვილმა და ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი მისიის გამოხატულება, ხო, ანუ ყველანაირ ზღვარს გადავიდეს, აბსურდს და ხო ჩვენ რამოდენიმე აბსურდს დაემსგავსოს, რამოდენიმე წლის წინ, ანუ ჩვენ ხო ვერ ვიფიქრებდით ამ კადრებს საქართველოს პარლამენტში, ხო, ანუ რომ რაღაცა ვთქვათ უკან მაგიდების უკან ირჩევენ წარმოუდგენლად შეუფერებელ ადამიანს საქართველოს პრეზიდენტად. მას არ აქვს ლეგიტიმაცია, ჩვენი ლეგიტიმური პრეზიდენტი არსებობს პირდაპირ წელს დარჩეული პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელზეც ჩვენ ყველა შევთანხმდით და მოქალაქეებიც და ქართველი ხალხის წინააღმდეგობის მოძრაობა, თავისუფლების მოძრაობა, რომელიც დაიბადა და ახალი საზოგადოება აღმოაჩინა. უბრალოდ გაგვაცნო ჩვენ ახალი საზოგადოება. ეს ხალხი ძალიან კარგად ხვდება რა არის მთავარი ლეგიტიმაციის წყარო. და რა თქმა უნდა, როდესაც მოშლილია ლეგიტიმაციის ნებისმიერი ინსტიტუტი, სახელმწიფო კარგავს თავის სუვერენიტეტს და კარგავს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილმა საბოლოოდ, ასე ვთქვათ, შეუძლია რომ მიიტაცოს სახელმწიფოებრიობა. ამიტომ ჩემი მოსაზრებით ეს წინააღმდეგ, აი როგორ გაგრძელდება, ყოველას ბუნებრივი კითხვა ეს არის, ხო? ხა დილიდან ცივა ძალიან პროტესტზე, მაგრამ წარმოუდგენლად ბევრი ხალხი მიდის, მოდის, მრავალი მარში ტარდება. მე გადმოინაცვლა ფაქტია უკვე ამ პროტესტმა. აი გუშინ რაც ნახეთ, იყო მართლაც რაღაც პრეცედენტული, შეიძლება ითქვას, გულისხმობა აი მართლა არ დარჩა არც ერთი პროფესიის თუ სფეროს წარმომადგენელი, რომელიც ქუჩაში არ გამოვიდა და დღესაც იგივეა, რაღაცა სხვადასხვა ლოკაციებზე იკრიბებიან და ხედავთ მარშებს. ხატია ბოდიში ერთი ინფორმაცია მინდა წავიკითხო. რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს რედაქტორის რიკარდ იოზუეკის ინფორმაციით, ევროკავშირი რუსეთისგან მომდინარე ჰიბრიდული საფრთხეების სანქციის ფარგლებში 18 პირსა და 3 კომპანიას ასანქცირებს. მათი სახელები ორშაბათს გახდება ცნობილი და ქართული საზოგადოებისთვის საინტერესო აქედან არის ის, რომ ზემოთ ხსენებული 18 პირიდან იოზუეკის ინფორმაციით ერთ-ერთი არის სწორედ ქართველი ბიზნესმენი და მის ვინაობასაც ორშაბათს უკვე გავიგებთ კონკრეტულ სახელთა გვარს. ხო, ძალიან სამწუხაროა, რომ ბევრმა, თქვათ, ბიზნესის წარმომადგენელმა, რომელიც დღემდე ლოიალური რჩება რეჟიმის, ვერ გაიგო ჩვენი გაფრთხილება, რომ მაგნიცკის სიაში და ასე თქვათ, მართლაც რუსული რეჟიმის ხელშეწყობის მიმართულებით შეიძლება ისინიც მომხდარიყვნენ სანქციების ამ ჩამონათვალში, ვერ გაიგეს, ვერ შეისმინეს ეს მრავალი წლის განმავლობაში. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი мотиваცია რა იყო, რომ ნებისმიერი საფრთხე, რომელიც მოდის ნებისმიერი პირისგან, რომელიც საქართველოს შემსახურება რუსულ რეჟიმს, ეს ადამიანები განეიტრალდნენ და მათ ვერ მიიღონ ის დასალური სიკეთეები, რომელიც უნდათ რომ ჩვენ წაგვართვან და ჩვენ შვილებს წაართვან. ამიტომ ეხა მთავარი, რასაც მე ვფიქრობ, რომ აი ამ ყველაფერში როგორ უნდა გამითარდეს პროცესები. დღეს არ იწყება და არ მთავრდება არაფერი. ანუ ეს უნდა ჩვენ საზოგადოებას ძალიან კონკრეტულად უთხრათ, ხო? ეს ძელვადიანი ბრძოლა. ეს არის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს ძალიან სწორად, ჩვენი საზოგადოების მიერ მართული პროცესი. დღეს არ მთავრდება არაფერი. ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან გონკიცეთ, გონი, ასე ვთქვათ, მორალური საყრდენი დიდი გვაქვს, მაგრამ ასევე უნდა მოვიქცეთ ძალიან გონივრულად და ნებისმიერი პროვოკაცია, რომელიც ხდება თუნდაც კახა კალაძისგან, აი ამ პროვოკაციას ყველანაირად უნდა თავიდან ავირიდოთ. დღეს არ სრულდება არაფერი, ეს არის ბრძოლა, რომელიც რა თქმა უნდა დასრულდება გამარჯვებით. მადლობა ხატია, ხატია დეკანოიძეს უსმენთ და უნდა გადავინაცოთ მარიამ მაკას არაშოთან.